Radio. Ამ მოგესალმებით საზოგადოებრივი რადიო ატავღაზე FM 102.4 ჩვენ ხაზის რადიოს ვიწყებთ ასეთი სახელწოდების გადაცემას და რადგან დღეს სამშაბათია მივესალმები კაპიტან ლალი სეთურიძეს ჩვენს კოლეგას და მეგობარს დილამშვიდობისა კაპიტან ლალი დიდი სიამოვნებით დაგეკითხებოდით მოგზაურობის შტაბეჭდილებებს მაგრამ თუ დრო დაგუჭა აუცილებლად იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ვოიაჟი გქონდა თქვენ და ჩვენს კოლეგებს დარჩით ტალღაზე FM 102.4 დღეს ჩვენ პრაქტიკულად ვერ გეტყვით რომ სტუმარს ვმასპინძლობთ ამ ეთერში მასპინძლს მასპინძლობთ და მეგობარს ჩვენი გადაცემისა თუმცა არა მხოლოდ მას რამდენიმე წუთში ჩვენი გადაცემის სტუმრებს წარმოგიდგენთ და თემასაც შემოგთავაზებთ სასაუბროდ დაგვპირდა კარგი პირობა დაგვიტოვა ბოლო სტუმრობისას და დღეს ასრულებთ ამ პირობას ვინ რას რატომ და როგორ კაპიტან ლალი მოგახსენებს თავად ცოტა ხანში მე კი ჩვენთან დაკავშირების საშუალებებს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ეს არის ტელეფონები ნომრებით 240-91-92 ან 240-92-92 Facebook-ზე შეგიძლიათ გვიხილოთ თუ კი აკრებთ ლათინურად ან ქართულად როგორც გენებოთ ხაზის რადიოს მოგწერეთ თუ კი რა თქმა უნდა პირდაპირ ეთერში ვერ დაგვირეკავთ და ასევე გახსოვდეთ რომ შესაძლებელია ჩვენი გადაცემების ყურებაც თუ კი სტუმრობთ საიტს radio1.g ხაზის რადიო სამშაბათი ფესვები და ფრთები ესაა ტრადიციით ბუზებული ორი განძი რომლებიც შეგვიძლია გადავცეთ მომალთაობას ლალი სეთურიძე კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს რადიოს ვენას დილამშვიდობისა მინდა გითხრათ თუ ეს განსაკუთრებულად მინდა გითხრათ იმიტომ რომ ეს დღე არც ისე სასიამოვნო მოგონებასთან ასოცირდება კიდევ ერთხელ მინდა მივაგო პატივი იმათ ვინც დაზარალდა ამ დღეს და ჩვენ კიდევ საპირისპიროდ გვინდა რომ ძალიან ლამაზი დღე გაჩუქოთ ჩვენი გადაცემით და მე ვფიქრობ რომ ჩვენ ამ მიზანს მივახწერთ ეგა იმიტომ რომ ჩვენი რადიოს ვენას უსაყვარლეს ადამიანზე გვექნება გადაცემა რომელიც მართალია არ ერთხელ გაგვიჟღერებ მამას ყოველს გთხოვე რომ მის მიერ შესრულებული სიმღერები თუ მასზე მოუთხროთ და კიდევ ერთხელ მოასმინოთ მითუმეტეს კიდევ თუ კიდევ ეს თომასაც აღადგენ რომ ჩვენი ეს სიამაყეა მოკლედ დღეს ჩვენ გვსტუმრობ ჩვენ მიხეილ ცურავიშვილის იმ დისკზე გვექნება საუბრო რომ ჩვენ წინასწარ დავაანონსეთ და რამდენიმე სიმღერას გავაჟღერთ უკვე გამოვიდა დისკი ჩვენ უკვე რადიომსმენელების იმ სურვილსაც დავაკმაყოფილებთ მას ვისაც უნდა ეს დისკი უკვე მიიღებს საჩუქრად ხონ კიდევ ერთხელ თხოვოთ დატოვონ თავის კოორდინატები იაჭელიძესთან და აი ამ ვინც ესწრებოდა მის ოფიციალურ გახსნას ეს კიდევ იყო ჩვენი მართლაც როგორც თქვით ქართული ფოლკლორის სიამაყე ბატონი ნოგზარ კურცხალი გამარჯობათ მოგესალმებით ბატონებო მოდი ჯერ დავიწყოთ პირველი სიმღერით და შემდეგ უკვე ვისაუბროთ. ამით მინდა რომ ჩვენ რადიოს ვენას შევუფრათ ხალისიან და ლამაზი განწყობილება. ეს სიმღერა სწორედ სამშობლოს ეძღვნება. ჩემი გულწევა კარგო სამშობლო. ჩემი გული შენი თუდა ფელვარეთ. შენ ხარ ჩემი პისვალათობენი. ჩემი ციცოცხლის უკურა ელვარე როგორ მიყვარს შენი ცაფირუზი აგოცრებული შენი ტყეველია შეზეფიქრებში და ვაღოცრებებში რამდენი ღამე გამითენებია ყველგან Yeah!
Quattro c'ho due fare faccio un regissore io c'è lì da studio da simara a carci sanchnat sanchnat noi partner იქნებოდა ბატონო მიშაც თქვენ როგორ ფიქრობთ არა მარტო იმაში გვეხმარება რომ ჩვენი ხმა კარგად მივიდეს მსმენელამდე შესანიშნავად აკაპელა შემოგძახა კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ აი 9 ივნის მოსწავლეთა ფოლკლორულ სასახლეში გამართა ამ დისკის პრეზენტაცია, რომელსაც ჩვენ მართლაც არჩეულის დასახელებაც კარგი აქვს. ჩემი სიმღერა. ანუ მიშა, აი ხო უკვე ოფიციალურად მოხდა თქვენ ამ დისკის წარდგენა. მოდი, ბატონო გზავთხოთ თვითონ ისაუბროს როგორ იყო ეს წარდგენა. მე არ გასამწუხარდი, ვერ ვესწრებოდი არ ვიყავი მაშინაკ. მოგესალმებით. მოგესალმებით ჩემო სამშობლო, ჩემო ნამოზე ქართველებო. იზიერებთ კაბადოლინიას ძაღან წამოთქონ სიტყვას დღევანდელ ჩვენს ისტორიაში. დიდი უბედურებით ღია, მაგრამ უბედურებო რო ხდა, მე ის უნდა აი გვერდში დგომით სიყვარულით რაღაც დაუდგეთ ერთმანეთს და ის რა ქვიან, უნდა გავამხნევოთ ერთმანეთს. სიკვდილი მე სიცოცხლე ერთმანეთს ეცვლიან და ეს არის გარდავალი, რომ ბუნებრივ წინაშე ჩვენ ვერაზროს ვერ წავალთა და ხდება. ეხლა აი ამ დისკის პრეზენტაციაზე თქვენ ვერც ვერ ვიყავი, ჩვენი დღევანდელი ცხოვრება და გამომდინარე ეს ამხელა 160 კილოგრამი კაცი საჩხერი წეთურში დადიოდა სამსახურში, აქ არ გამოჩნდა ისეთი რაღაცა, რომ და რა ვქნა ეხლა 25 წელი, როგორც თქვენ იცით, მე მსახურე ჩემს ქვეყანას, როგორც შემოვლიზე რა თქმა უნდა. მიმღერის საქართველოს მიმღერაც ეკვის სახელმწიფო აკადემიურ ასამბლეის ჩინში რა დღესაც შემისრულდა 25 წელი ბატონ ჯემურს უთხარებს. იო, მე აღარ მომდივარ. ბატონო, ზა თქვენ ახლა წინასწარ დავალ სიტყვას გართვეთ უკაცრავად, სიტყვას გართვეთ და აუცილებლად უკვე ანონსის სახით მე უნდა შევთავაზოთ ჩვენ რადიოს ვინმეს რომ მომავალ გადაცემას ჩვენ ვილაპარაკეთ კიდევაც უმაზე თქვენზე უნდა გაკეთეს გადაცემა. ძალიან დიდი. ხოდა ახლა კი აი ამჯერად მოდი ბატონ მიშას მივცეთ შეხო. აი ახლა რატო ვამბობ ამას? ბატონ მიხელი მე სტუდენტობიდან მახსოვს, როდესაც ჯერ ბატონ მამიასთან ერთად ხატელიშვილთან ერთად ისინი ან საფიროსმანში ღეროდნენ და ბატონ მიხელი საერთოდ გინდა ეს დისკი, საერთოდ აწიწვრა ფელი გაგა, ის დააწყოს ხელი და აფელი არ იმღეროს, არაფელი არ გააკეთოს. ერთადერთი რაც დარჩა ოქროსმანში ეს არის ანანურ ციხესნაგობი. ვინ არ იმღერა? რა არ იმღერა, მაგრამ ვერ მიდის იქამდეს. ეხლა მე იმიტომ კი არა, ჩემი მეგობარია და ერთ საქართველოს მეგობარია, არის თქვენ ცით გამოდონე ხმა, შეიძლება ადამიანს მომღერას ქონდეს დიდი დიაპაზონი. თითქმის ერთ ოქტავაში, მაგრამ აქედან არც ერთი ბგერა არ იყოს. სასიმღერო ბგერა. კი, ბგერის მელოდიურად, მაგრამ სიმღერა მარტო მელოდია არა. სხვა რამეა. აცხონოს უფალმა ჰამლეტ გონაშვილი. ის ვერ შეიძლება რომ დაუშვათ ერთ ოქტავაზე. ხუთ-ექვს ბგერას რა ბგეროდა? რას ბღეროდა? ესე იგი მე მგონია მიჩვალებულიც კი წამოდგებოდა იმის ნამღერზე. აი ეს არის ბატონ მიხელი დიდი დამსახურება, რაც იმღერა ვერავინ შეცვალა. და ახლა დანარჩენი ამ ცოტა წლოვნებაში შევედით მეც და ისიც პედაგოგიურად მის ხელში გავდიოდი და ვღერივართ, რა ვიცი. ფაქტობრივად ერთად მოდიხართ. ერთად მოდიოდა და მე როგორ დამავიწყდება კონსერვატორიაში, რაც გასვენებლო ვახტანგ ალიაშვილმა, ჩაატარა საგუნდო ფესტივალი, დიდი ფესტივალი და გორის ანსამბლი რო გამოვიდა 60 კაცი კაცო რო დადგა სცენაზე და ესეთი მიხელი არ მიწეს, ასე ვახშემ ტანმოკლე ფაშა ნაპოლეონ ბონაპარტი რომ და გამგულიცი თითქმის არ ჩადა მიხელი, მაგრამ ეს სიმღერა ზუსტად მშობლიურ ხელს ლაგიძის რო სიმღერის დაიმღა ყველაფერი. აი სველის გვეხმიანება ბატონო, დიახ გისმენთ? მოგესალმებით, ეთერში გძანდებით, გისმენთ? ალო? ალო? დიახ გისმენთ? აა მე ვარ დილამშიდობის, მოგესალმებით. უღმერთი პატრის თემიც უყელას.
არაცნობები რომ დიდებული პიროვნებას მიხელ მცურავს და შემდეგი პიროვნება არ უჩვენა. Ну, ვიზერკო, როგორც სახელმწიფო ანსამბლის სოლისტი იყო. ილია ზაქაიძის პარტნიორი. აა, ძალიან კარგი არაცნობები. გამთელობას და დიდხანს სიცოცხლეს და წარმატებას გისურვებ. დიდი მადლობა ესეთი არაცნობები დილისთვის დარწმუნებობა ყველა სიმღერა მომეწონება, რა თქმა უნდა. მე მომისმენი ამ დისკიდან სიმღერები და ერთი უმორჩილესი თხოვნა მაქვს. Ты ახ ძანით. ერთი დისკი რომელიც მისახსოვროთ. გითხარით თქვენი გვარის სახელი? ეთერში? დი ახ. მაია ირემაძე. მაია? ირემაძე. ირემაძე. დიდი მადლობა. და თქვენი კოორდინატები დატოვეთ რეჟისორთან. აუცილებლად. და კიდევ ერთი მსვენელია. დი ახ გისმენთ? დი ახ. კალბატონი ზალიბძანდებით? დი ახ. ორივე, ორივე. ორივე ვართ კალბატონი. კალბატონი ზალი. ორივეს დიდი სიყვარულით მოგესალმები და თუ გაქვთ საშუალება, იქნებ მეც როგორ ძველ მსვენელს მაჩუქოთ ეგ დისკი. კი ბატონო, კი ბატონო, ჩავიდნე გვარი სახელი. ნინო თევზაძე. კი ბატონო, კი ბატონო. აი ამ სიმღერის ბოლოს როგორი ფრაზა იყო გამოტოვალი? სიცილი ხალი სიხო მაგ წყურია. წყურია ბატონო, ჩემო როგორ არა. ესე იგი, რა მინდა ვიკითხო ბატონო მიშა? თითზე ჩამოსათვლელი თითები აღარ ყოფნის უკვე თქვენი ამ ეთერში აღრიცხვა რომ გამოვიდეთ. არა, თქვენ არ გვეყოფა თითები. არ ორივესაც არა. და მე მგონი გონების თვალიც უკვე შორს გვიჭრის ამ თვალსაზრისით, მაგრამ ყოველთვის როცა ყოველ ახალ ჯერზე ჩვენთან მოდიხართ, რა არის განსხვავებული რასელით, მსმენელისგან, ჩვენგან, საკუთარი თავისგან, იმიტომ რომ სულ მინდა ეს განვიცადო თქვენთან ერთად. არა, იცით რა, თითოეულ შეხვედრას და თითოეულ გადაცემის თემას გააჩნია. აი ახლა დღევანდელი გადაცემის თემა, ну ეს ჩემი იყო თავისთავად, ხო, წარდგენა, პრეზენტაცია აი ამ დისკის და მაგრამ როცა მე და ქალბატონო ლალი შევარჩიეთ, ვინ მოგვეწვია და ლალი მოდი ნუგზარი მოვიწვიოთო. ნუგზარი რომ მოვიწვიოთ, უკვე გამიჩნდა იქ რა უნდა მელაპარაკა აქ და ახლა გეტყვი. მე და ნუგზარი ერთმანეთს სულ ვეფიცებით და ძალიან ვნანობთ, რომ ჩვენ 40 წლის წინათ რატო არ შევხვდეთ ერთმანეთს. აი სამწუხაროდ მე და ნუგზარი ამდენი მეგობრს ერთად ჩანაწერი არ აქვს. სამწუხაროდ. და მსმენელი ყავს ეხა სატელეფონო ხაზზე, დიახ. გამარჯობა. გამარჯობა. აა, მოგესალმებით. ტელეგურის და ყურ გისმენთ ყოველთვის და ერთი თხოვნა მაქვს. როგორც იქნა მოიწვიეთ ბოლოს და ბოლოს კიდე დამატებით ბატონი მიშა და მისი კუცხალია, ხო? და იქნება საერთო რაღაც ჩართოთ რა ეს მსმენელები რომ გააბავენ იმ ხელად და მაგ ხალხი ალაპარაკეთ კაცო. ხო, მართალი მე კიდე რომ მოუწოდები ჩვენ ზოგი ლექსებს ამოსხომე თავისი და ეხლა ძალიან შეზღუდული ვარ და კი ბატონ, მადლობთ, მადლობთ. ამ ხალხს ალაპარაკეთ. კი. ორი კვირის წინათ თქვენ არ გალაპარაკეს ამ მებს. მართალი ხართ. მართალია. შენი ჭირიმე რა არ გაჩიჯო, ნუ ჩართავნო რა. კი ბატონო, კი ბატონო. დიახ. არ შეიძლება ვაწენიეთ მაგის პირებას ვერ მოგცეთ, მაგრამ ამ თვითონვე დაზოგავენ დროს. არ გვიმღერიაო ერთად უბრძანეთ რატომ 40 წლის წინ არ შევიდეთ. სუფრაზე იგი სოცხლე, მაგრამ ჩანაწერი არ გვაქვს. ისე ხარ შევიღერებდით ეხას. აა, ნუ ეხლა კაიბანები გვინდა ჩვენ ამას, მე და ამას ერთი 5-6 ბანი კი გვინდა. არა, ისე შეიძლება და გადაცემის ბოლოს კი ისე აგზენ წერებია რომ ისე შეიძლება აღარ შეიძლება ისე. ისე ახლა. თუმცა სადიწყება აი თქვენი შემოქმედებითი მეგობრობა ძალიან საინტერესოა. სადიწყება, ნუ გზარი რომ მუსიკალური სასწავლებლის სტუდენტი იყო იქიდან. ნუ შემდეგ გაცხადე თუნდაც შეიძლება 18 წელი თუნდაც რუსია. ხო და მე უკვე სასწავლებელში მუშაობდი, ხო? მაინც ერთაობაში ეთილებს თქვენ. ხო და ერთად ძალიან ისეთი უპრენდეზე იყო ყველა ყოველთვის ყველასთან და ერთ-ერთი პირველი შემთხვევა იყო, როცა დასავლეთელმა კაცმა ესე კარგად იმღერა, ჩაკრულ განსაკუთრებით რთული ის როგორ ზამთარი. ჩაკრულ ბატონო ნუგზართან გაიგივებ. ხო, ნუგზარის ისი აქ მე რომ თეორიული სიმღერები, აი მოვისმენთ ალბათ იმ გადაცემაში როგორ ხნევა დღეისთვის. არიან ასეთი შეეთი გამონაკი და რამი მიქაბერიძეც ასე. Ну, აი ეს როულას მოვიდა, როულას მოვიდა, რა ჩაკრულო ასე დასავლეთელს არ უღერი არას. მე ახლა ავთოსარაჯიშვილი არ მაქვს ხედელობაში და ტარიელონაშვილი არ მაქვს ხედელობაში. აი ასე დასავლეთელგაც როგორც როზარი მიღერა არ უღერი. და სვენელი ყავს ისეთ ეხა. დე. მოგესალმები. დე. ესეში ვარ. დე. მოგესალმებით, მიტროფანე საძარეიშვილი ხომ ის არის და
Ну, мне кажется, что мы с Кайбатом не какая-то лай. Там не кали. Сюда вас там замочил. Бадло батом, ладно. Кисуле, самоче вас. Он так начал, это он. Это мне да особенно, а ты ещё диски сюда не вот. Диски, вот диски, а хай диски, вот диски, а хай. Ara peri şeydin de çün da bir evle gördüm köyünde kaçık ot mitropane çagara işvili. Neyse rejisortan dar eket köyün koordinatı bir şey sahip da ausilulu da kahvedre ben. Zalen dedim adlı bab. Չանած էր էր բիարգակ, հեգենի որկեսի ուգրավդնեն որիվ է, կիրիլ է վասակիցիս որկեսի դա, այխլա իկ հարարի ագրիշնուլի վին ուգրավ Սալամուրս, վին ուգրավ չոնգուրս դա չու են ես վեցադետ, մետա խալվատոնի լալի դա վերմովի կուլի է, Алло. Მოგესალმებით. Алло. Დიახგისმენთ. გამარჯობათ. მოგესალმებით ყველას. ერთი სიტყვა. წინა გადაცემასაც უყურე მე. დამპირდა მიშა. კი, ბატონო. მაშინ ჯერ არ იყო დაბეჭდილი დისკები. სპეციალისტ ნამდვილად მჭირდება. აუცილებლად, აუცილებლად და რეჟისორს დაელაპარაკეთ ჩვენი. Ხო და თქვენი კოორდინატები და დაგხვდებათ რადიოში ქალთო ლალისთან. ბატონიშა, რიგითობით მეორე სიმღერად მოგინიშნეთ ზამთარი. ხო და ეხლა როგორ შეიძლება ეკა? თქვენ ძალიან ჭკვიანი ქალბატონ ჩემი ახლობელი ხარ და ძალიან ჭკვიანი რა კარგად თქვენ მეორე არ არის ზამთარი პირველი. ვისაც უნდა შევედავები. საქართველოს ნომერ პირველი სიმღერა რუსთაველია. ზამთარი სწორედ როულია თქოს რუსთაველის წელია და ალბათ ეფხსტრაუსია. ილია კამალაძე მყირი სუდიდესი მომღერალი. თარხნიშვილის პარტნიორი ჩემთან ერთად. სრულიად შემთხვევით შემოვიდა ამ სტუდიაში, ცე სტუდიაში და მოდი რომ ვიმღეროთ მეთქე, მარო თარხნიშვილის პარტნიორი. ვიმღეროთ ზამთარი მე. მოდი ვიმღეროთ და ამდე კიდევ უცბად ჩავწერ. აი ესეც საოცარია, ბაცეკ ისტორია მეც ერთ ნამღერზე. ერთი არავითარ რეპეტიცია. და მსმენელი ყავსა ტელეფონო ხაზი და შემდეგ უკვე მოისმენთ სიმღერას ზამთარი. მოგესალმებით. მოგესალმებით. დილა. ბატონი ზურაბურჩიან. ხოლოს მოგესალმებით. მე გამორჩევით ვინ ამ შემთხვევაში ნუგზარ ფურცხალია მოვიკითხო. ბატონო ნუგზარ, თქვენ ერთმანეთს ვიცით. კი ბატონო, დიდი მადლობა. ბატონო, გახსოვართ. რა ხქვია? მე ქაბერზე საერთოდ მოდი ხოლმე. კი. კულტურის სახლში. ეთერში შემოსვლამდე წაუბრობდით თქვენზე ბატონო ზურაბ. გისმენთ. ხო და ერთხელ ჩაკრულო სიმღერეთ ვედათქენ. Ну, бандабис танхлебе да, я так сказать, сценаზე რამეკარა. სახალისო წამიღერეთ რეპეტიციაზე ერთხელ. ხო და ფარტა და დიდი პატრიო გაგიჩემთეს. ახლა შეხება დისკი ადრესი წინა გადაცემაში. კი, ბატონო ზურაბ, აუცილებლად გეკრება თქვენ. თქვენ თქვენი კოორდინატები დაგვეტოვეთ. აი რეჟისორთან დატოვეთ. რეჟისორთან დატოვეთ თქვენი კოორდინატები. კი ბატონო. აი დიდი მადლობა. კი ბატონო, მადლობა. და მოდი ხა გაჟღერდეს სიმღერა თორე. ისევ მითის საუბარი რომ ფაქტობრივად სიმღერები აღარ გაჟღერდება, რომელსაც ასიელოდება ჩვენი მსმენელი. Sanatorio.
Argamodis, Vergamodis, Araris. Echla Zogi, so shake it was singer as act, Tavisi datu to home. Is datu to Tursia Sulara Peliaris. Zogsguni as Zamtario and Horis Dakula and Kalando Guria shows Aragatso. Es had Zamtaria dar. Es arich charbits lepsi shesulago Chalagamegova, what does Miheli, Catetrebuli, Catsiromidis, Ifti Barsari, Aritaka Dina Hedrasakatebs. Իրվեր խմանց հաղթեմ մաղլը մագրամ ռոգորի պատևի ձե մակ թավիսի պարտնիորիս։ Այ ես արիս սիմղերիս այդ թավիսի նիշան դանիսուն ուլեպա։ Այդ չեխար բատանով Միխելուն ապրզան, այդ մետա Միխելուր մարցրած որմոցիցիլիս Իսիցիտ ռովորա, ոտխիտոնի թունդա այիցիոց, թու պիրվել սաշվոլը բարակ, վերիմ գերիպ, դա վերցակ, վերավիս նամ գերիպ, պիրվել մեր ուրուս գերին, ետո լովը շիմ էր է, երկիտոնի կատատիան մեր ուրուս գերի Ansabli Gordeladan, Senator Satskam, the Palace of Temuro Bondo, the Anzoro Bondo, the Tamazo Bondo, Misha Bondo, Roma, mean but really, I shall get to Babika with him then and die interessable Rom Rom Domina Havi, Diamet Kitsoshali Legenda. I am Harsuna, it says Patevi, Rom Mary, I shall get to Mam Dainahos, Ira Pasiak Chuenchi, Polkrols. Capitavit said this, I shall. Ձալիան ծուրի արգամամիր ես հետք համագրամ, դղավան էլ դղես կացող, ուալա գաղթամ, ոցարտիղ, ուալա գաղթամ, բելապոնդես ուզախի են, պիմշի չիկլավորովատ չինեցել չէ պանդիրեպշի,
ყველა გახდა ჯანსუჩარგვიანი კაცო ლექსები არ არის ეს ასე ხო ლეგენდარული გახდა ხო ხო არა რა არის ისიც მე მივესალმები კარგია მაგრამ ეხლა სუფრაზე და ოჯახში ვიმღერებ ის სხვა რამეა თქვენ ძიმღერია ჩვენ ძიმღერია მაგრამ საზოგადოებაში რომ გამოვიდა სცენაზე რო ახლა ძალიან ცუდი რამა გავი ერთი და უმთავრესი რა ცუდი გაკეთა ქალბატონებს აი ჩვენ ისე შეგვიქნეს პირობა რომ აი როგორც ქრისტიანებს ქონდა დევნა მიხეილის და ამისთანა ხარს ალბათ ბოლოს მეც მიმაყოლებდი იქნება დევნა რატო იცით ის რაც ღირეული და ფასეული აქ იმისი მოის თქმა უნდა შეიძლება ერქომაშვილების ნამღერი მე მაგალითად მომღერელი კაცი ვარ თუნქია მომღერელი მათი ნამღერი შავი შაშვი როგორც ვარიანტი ყველასფერს მიჩემდია არის იქ ვლადიმერ სიმონოვის ვარიანტი შავი ალული მე მისე ისინი როგორ მღერიან არა და სულ ყველა ბანები სულ ყველა ბუბუნებენ ესე იგი აი თხრობითი ვაიმე ხო გაიგონიეთ ქართული აკაი გოგოა რაკერგი გოგონა მაგრამ სანამ ლაპარაკს დაიწყებს რა და აღარ მე და გოგონა აი ესე თერამია სიმღერაც არ არის ესე მე დიდი ბედნიერი ვარ და ღმერთის მადლობელი ვარ რომ ადრე თუ გიანო ის ნათქვამი როა რომ ობლის კვერი ცხავდა ბოლოს გამოცხა ბოლოს გამოცხავა რომ მე და მიხეილი ამ ბოლოს და მე გარანტს მოგცემთ იმისას რომ რაღაც პროექტი აქვს ბატონ მიხეილზე და მე ჩვენ ახალგაზრდობა გავზარდოთ იმიტომ რომ ჩვენ დღეს ვართ ხო არ სიკვდილს გავაბრებთ კაცო უფალი თავის ვერ გიჩ რო გამო ვერამდენი ვერ ჩადგება შუაში ვсё ჩემო გზარ მე ისევ ახალგაზრდას მინდა მოუწოდო აი ზამთარი რითია ისეთ პირველი სიმღერა საქართველოში რუსთაველია თავისთავად გაზა ზამთარში არის სინანული ზამთარი ვარცადა არის სევდა არის ლირიკა არის პათეტიკა უყურე რამდენი რამე და ბოლოს არის ლოცვა ახლა მშვიდობა ახლა ჩაერთო ფილოლოგიური დაბადება რა უნდა დაწერო რა უნდა გამოვიდა ამასთანაც ერთი კომპოზიტორი მოვიდა ჩემთან და სიმღერა დავწერ მომიტანე მე თან კლავირებზე ის კლავირი აბა კლავირი დაგიკრაო და იმღერეო რა თქვა მოდი აი არა რა აი ხარბატონა ერთ სიტყვას ვიტყვი და მე ახლა ყველაზე მთავარი რაი მე რა იმიტომ კი არა მე აქ სკიარაო პროკურორი კაცო გამოჩვენ მაგრამ აი დაინახეთ რა ცუდი რა მოხდა. რუსებს ფოლკლორი რატომ ვერ ექნება იცი ჩვენთან? ყველას აქ ავტორი უწერია. აბრამოტკა, ნოვიკოვა, აბრამოტკა იმისამ. რეჩანინო. ჩვენ ხო და აქ ჩვენ ახლა ეს 360 მიგეჭებია, კაცო ის არის. ჩვენ და რა ვქენით? მივეცით ავტორობა. ჩაგრულო და მრავალ ჯამიერ თუნე საუკუნემ გამოვლილი კი არ ყოფილა. აგე გუშინცი გადაწული ისტორიისთვის ვანო ჭედლიშვილის ყოფილა ხალხო ეს არ შეიძლება ესე იგი ჩვენ რა გამაკეთეთ ჩვენ რამდენი შეიძლება თქვენ ბატონო მიხეილი თელი მსოფლიოს ხალხის წინაშე უნდა გამევიდეთ ქართველები და უნდა თქვა ბოდიში ხალხო ჩვენ გატყუებდით თქვენ ეს საუკუნემ გამოცილი კი არა გუშინელი კაცო აგრე კაცო მის გა ჩემი მეგობრის ნამღერი სიმღერა ცოტა კუბლეტი აი რომ არის შალო ილურიძის ქალამ შენი სილამაზე იქ მესამე კუბლეტი ჩემ არის უნდა და იქ ერთ-ერთი გოგო ჩანაწერიცა ფრანგების განანახებში რო შეგოვდა მე უნდა შემოსულიყო ოსურში და ვეღარ ასწრებდა და ჯამალმა ბრძანა რომ პირველ კუბლეტი მეორე რატომ კაც რო აგენ მოვთხარ ჩემი მეგობრის სიმღერა მაჩუკა და შინ არის არ დავარღვე მეთქი ის მე არ იცი საქართველოს მის მესამე კუბლეტი მე დავუმატე იალაღზე ცხორს გავჩი და გადავწყედი აი ირგო ხო რატო ამას დროში და აი ესია ჩემო ლამაზებო ანონიმურობა მე ყოფილი ესე კიგანაცურა და ეგეც ერთ-ერთი ვარიანტია ბატონო ნუგზარ ეგეც არ არის მე მგონი დიდი დანაშაული ვანო ჭედიშვილის ერთ-ერთი ვარიანტი თორე მანამდე ჩაკრულ არსებობდა ხო კაცო ასე და მსვენელები გველოდებენ და შემდეგ მე მინდა რომ უკვე წინასწარ თქვა რომ ბატონო ნუგზარმა დაიწყო რომელი სიმღერა ანანურს ციღე და რომელი მე მგონი ჩვენი ლის გველელო და ამას და შემდეგ ამ სვენელების შემდეგ გაჟღერდება ეს სიმღერა. დიახ. გისმენთ? დიახ. გამარჯობა ქალბატონო ლალი, მოგესალმებით. დიდი პატივისცემით, დიდი სიყვარულით მივესალმებით ქვეს სტუმრებს. ქალბატონო ლალი, რა მაინტერესებს დიდი ინტერესით უსმენთ თქვენს გადაცემას და
თუ არის აი შესაძლებელი დღეს თუ არა ხვა ნუ შემდგომ გადაცემებში ხო ხვის ყელივით ლამაზი ახალ თაობაში თუ ასრულებს ვინმე კი კი ასრულებს როგორ არის ასრულებს და ჩავინიშნეთ არა ასრულებს დიდი მადლობა მოსკა ქუთაისის ანსამბლი გამოვიდა კარგად თიმღერა და ბეში კიდევ ერთის მოდია ჰელო გამარჯობა ბატონი ლევანი ხალბატონი კასტალბატონი ლალის ბატონი ბიასტა ჩვენ ბატონ მიშას ახლა ისმ რომ ბრძანა სამთარში სევდა არის ამ სიმღერაშიო ბავშვობიდან ვისმენ ამ სიმღერას და ზუსტად რომ ამ სევდას აღვიქვაო ხოლმე რა თქმა უნდა რა თქმა უნდა ხო და ახლა ძალიან ლამაზად თქვით ეს მე უკვე მართლა აღარ შემიმჩნევია შემდეგ პათეტიკა და ლოცვა რო თქვი ლოცვა ბოლო საქამშვიდობა აბა კი კი ეს სევდა ძალიან ჩანს და ყოველთვის ამ სიმღერას როგორც შევდი მადლობა ეს რა მინდა გითხრათ კიდევ აი ოცნების ასრულება იქნება ბატონი მიხეილი ოჯახში რომ გეყოლება ადამიანს თქვენ აუცილებლად იმსახურებთ გეკნება და აუცილებლად დატოვეთ თქვენი კოორდინატები რომ დისკი მოგართვათ რეჟისორთან ხო? დიახ, აუცილებლად კიდევ ერთი სვენელია და შემდეგ უკვე სიმღერა გაშალდება დიახ ალო მოგესალმებით დიახ ეთერში ხარ გამარჯობა ძალიან დიდი მოგზალები და პატივცემით ნუ დიდი ახტონი მისმეტი რა უნდა თქვა სამთარიო ნამდვილად პირველი აი მაგიჟებს სიმღერა ფეხზე წამოვდგები იმ წუთში იცით რა ბატონო მიშა მე ვიფიქრე ეს დიდებული ხალხი რაღა დღეს მოგიწვია სამეთში მაგრამ მე აი უტორო დღეანდელი დღე აი ზამთარზე აკამშვიდობა უმღერეთ სამ ტრაგედიას აბა იმიტომ რომ ამ სიმღერების და ასეთი მომღერლების პატრონს ფერარი კარისტიკი ვერ მოგვერება ვერავი კარისტიკი რაზგანებ თავბატონო პატრონს და რა თქმა უნდა ეგ ჩავაწერია ჩემთვის ჩაწერნე დაუცილებლად რომ მე წამიღო რამდენი წელი გამოვიტანე ქართველი კაცი სიმღერით უმკლავდებოდა ჭირსაც და ხინსაც და ასე რომ ყოველთვის ასე გრძელდება ჩვენი დღევანდელი ეტერი და მოდი ხელზე წამოვუდგეთ ანანურს არჩი ჩიმაკაძის ანანურს ციტო კი ბატონო ბატონო მომგზავრე, ეგ ხაც ხელახლა გამოხატა თავის ახტაცია. პირჯვარი გადაიწერა. პირჯვარი გადაიწერა. უნდა კიდევ სვენელი გველოდება და მე რე სვაჟას უნდა დაუბრუნდე, დიახ. ალო. დიახ. აა ბატონი რამინი გიხმიანე. აა გამბლეთ. მოგესალმებით ბატონო. დიდი მადლობა ასე ძიფას ხალხის მოწვევისათვის. ჩემო ლალი, ჩემო ეკა გენოცვალეს. მიშა ჩემი ძმა არის, საგანო 50 წელს გადაცდა უკვე და ახალ საუკუნეს და ჩვენ მეგობრობა გვაქვს. ეს არის მრავალმხრივი ნიჭიერი კაცი. როგორც მომღერალი ასე ლოტბარი და მე რა შესანიშნავად დირიჟორობდა კირილე ვაშაკიძის დროს ორკესტრს და ყველაფერი. აი, კარგად ახსოვს ბატონო ეს ყველაფერი. აბა, ეს პირველი ხიგი და ერთი თაობა ვარ. საყვარელი კაცი და ძალიან მიყვარხარ შევა მიშა. იცოცხლ შემოვრავით უსაზროთ მეც. ეს მაგ არ გადგან ყოფოს. რაც შეეხება მაგ თქვენ გვერდით ნუ და პორცხალი ეგახლავდა.
აი კაცის მეცნობა რო იცოდეს. ნეტა გაგაცნობ. ნეტაფსა. რამე მასალებელო, შენ პიდა ქალბატონ ლალი, შემდეგ სამშაბათო ეკნემა შენ გადაცემოდა იქ რაცაც იყვი, არ მომობ სიტყვა თქვენზე არაფერს. აი იქ ვიტყვებაში. Я мать ответила мне, мне мгоლია, бევრი მოსწავლე, მაგრამ ეს იყო გამორჩეული. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ჩემი ნუგზარი, რა იმერიოში მასერბაში ხარ. აუდა ის ხალხი ძმები, რა ქვია, გურამ თამაზაშვილი, ჯემალი, ჯემალი, თემური ჭუასელი და ლამაგვიჯილია და ასე და მე ჩემთან მოვიდა ნუგზარი და ამ სამში ზღეროდა და მე დიდი სიყვარულის გამო ჩემთან ინდივიდუალურად მოდიოდა სახში და დიდი მადლობა ჩემო რა რაც მაგის მეუღლის გამომწერები და ყველი ბატონო რა ბატონია ზე შვიათი დია სახლისია მაი იყო პატარა რომ მიუყვანე так ничета сколько того да прошу დიდი მადლობა და ეხლა ბატონო რა ძალიან დიდი მადლობა შემდეგ გადაცემაში თქვენ აუცილებლად ჩაერთებით ანუ ისი პურა დამწერე ტელეფონი. ეხლა რა სიმღერა გვაქვს? და ეხლა ჩვენ ეხლა მემინდა ვთქვა რომ ბატონ მიშა, ყველა ჟანრში შეიძლება ბატონ უგზას მიმართავდა, რა თქმა უნდა, ეკაფს არაერთხელ გვისაუბრია მე და ეკასაც. ყველა ჟანრს მოუხატა შეიძლება ეთქვას ხარკი. ასევე, ნუ იშვიათ შესრულებელია დუდუკის რეპერტუარის. თან ის ქალაქური სიმღერების. ჩვენ გვაქვს კიდე თუ გვექნება საშუალება, მინდა რამოდენიმე გავაშხერო და აი ხა მინდა შევაჭერო ყურადღება სიმღერაზე ისევ შენ და ისევ შენ. აქ ჩვენ ორი ჩანაწერი გვაქვს ბატონო, თქვენ არჩიეთ სწორედ აი ეს რომელიც ეს ორკესტრთან, ეს ორკესტრთან, დიდი ორკესტრთან. რატო არჩიეთ მაინც და მაინც? იმიტომ რომ იცით რა, ცოტა ღარიბია დუდუკებთან, იმიტომ რომ ერთი ბანია, ერთი მეორე, ერთი პირველია და თანაც რა იცით, აი ის დუდუკები და ის ჩონგურ ფანდურები ძალიან უხდება, ანუ იქ სალამურსაც აქ თავისი პატარა პარტია, ხოთოშო ჩემი ორკესტრებულია. Ну იქ დავა ცოტა რუსულ ორკესტრს გავსო, მაგრამ ეხლა იცით რა, ეს ინსტრუმენტები კირილე დიდხანს რუსეთში ცხოვრობდა და იქიდან ჩამოტანილია და რაღაც რაღაცები ტემპრალურად იმ ტრემოლობით გავს. მაგრამ ისევ შენ და ისევ შენ არის ქართული სიმღერა, ანდრია არაშვილი და მე არაშვილი სიმღერა, კომპოზიტორი სიმღერა, მაგრამ ქალაქურ სიმღერად აღიქვება. ჩემი დრო იწურება და მე კიდევ ასკრერტი სადოკო რეპერტუარს მინდა მოისმინო და აი ბატონო გზა წეღან თქვენ ბძანეთ რომ რა ცუდია რო მარკვენო საუკვე ვისია ვინ არის ავტორი მაგრამ მოდი ხა ჩვენ მაინც ჩვენთვის თქვა გამოხილოთ რომ დუდუკო ჩემო თილის ვაის რომელი სიმღერა და ხალხურად მიიჩნევა ეს თვითონ ბატონ მიჟას ეკუთვნის ეს ამგორის ბალია ამზორი მაძალებს ა თქვი რო შენია ბიჭო და შენ რამდენი სიმღერები გაგდა რა ცხადებეთ და მე რაზე გამოცხადობეთ უნდა გამოვ
გამოვაცხადოთ და თანხმავ აღარ გამოვაცხადოთ. რა არშია ისი საქმე, ეს ახლა არის იმ ფოლკლორთან დაკავშირებული, რომელიც საუკუნემ გამოვლელია და ეს მაინც ქალაქის ფოლკლორია შეიძლება კაც როგორ არის. ნახევარი ჩვენი ანსამბლების რეპერტუარი, ნახევარი ბატონი ანძოს გაკეთებულია, მიუმინეს სათფეოლო სიმღერები, სად იყო ირაკლი მათიგაშვილი, როდესაც იყო იმაში აყარა, სად იყო სტრუქტურა მაშენაც გამოსული. ესენი ძველ დაჩენილი ხალხი და მე გამეძა და ახლა მასე ვისაც რა გავუკეთებია, იმიტომ რომ გამოუჩნდეთ ეს ფოლკლორთან. მიაწერე ხალხური. პრეტენზია რა. ახლა ერთი სიმღერის ისტორია ერთ წუთში. ხო, არა, ერთზე კი ერთ წუთში გერა ნახო წუთში გეტყვი. იყო ასეთი შესანიშნავი პიროვნება გრიგოლ შიკვილაძე. ნოდარ დუმბაძესთან მუშაობდა ნიანგის რედაქციაში, ჟურნალისტი იყო, შეხედეთ სამხელა კაცი იყო, ომის ინვალიდი იყო და გრიშა შიკვილაძე. მოვიდა ჩვენთან ფილარმონიაში, მაშინ აი ამ ორკესტრის ხელმძღვანელი ვიყავი, პირილესთან ერთად და მოვიდა გრიშაში მეუღლესთან ერთად. მომღერალი ყავდა და ხალხოდონის ძინად მოვიდა. გამეცნობე გრიშა, არ გამეგრიშა შიკვილაძე, აი ნოდარისთან მუშაობო. მე ნოდარის ვკითხე და ნოდარი კი კაცო ძალიან კაიაც. მოვიდა და ეს ლექსი. თუდუკო ჩემოტვილო თილისფერ. შესანიშნავი ლექსია თავისი ჯვარედინი რითმები, თავისი მაჯამებით, ყველაფერი, აი პროფესიონალურ დონეზე. ძალიან მომეწონა და ცოლმა იქვე წამიღერა ეს მელოდია, ისეთი იქნა. ის უბრალოდ ძალიან პირველის დომინანტ და სუბნომინანტ და ტონიკა რა ცოტა დაუკრაშული ციკლიანი მოგვიდა. ხო და მე გავაკეთე, დავიბარე ეს მგლები. ეხლა სუხიშვილი შეუკრავენ, კობაბიაშვილი და ზაური მერებაშვილი. იქ იყო სხვა წვეების იყვნენ, დიდიშვილი იყო ერთი, ებიაშვილი. ხო და დავიბარე, ვასწავლე. ოღონდ იქ მეექვსე საფეხურები ჩაუმართე, მეოთხე საფეხურები რაღაცების. ეს გააკეთე შოვები. მე რაღაც რა და დაუკრეს. დაუკრეს იმღერე. ნუ ეს ორკვირაში ყველა რესტორანში იმღერებოდა. ქალების კონცერტი აკეთე და მე ეს ორკესტრში გავაკეთე. ასე გამოვიდა ეს სიმღერა. ხო და ჩვენ დაზარალებულ თბილის 13 მის მაშინ ვუტყვებთ ქალაქურ სიმღერას. შენამრავლებდი კეთილს და სათანოს ჩვენი ეთილი სევდიან ლექსი უცხო მხარეში გაყინ როსად ხოს მიაცილებდი მოთქმით დაბნეზი გადავდით იმისა რომ გადაცემეს კობა პაპიაშვილის ისშვიათი სოლო ჩანდა და მე მინდა მადლობა გითხრათ ბატონოზე თქვენ დიდი მადლობა. ანუმჟა თქვენ დიდი მადლობა შეთი ფილმებს. ყველა ჩვენს ფენერი გადაცემა გამოვიდა. და განსაკუთრებული რეჟისორსი ერთი. მადლობა ბატონოზე ამ შეთავაზებისთვის, იმიტომ რომ იქ იმხელა არზადა გხვდება და დასაჭირდება. მოისმინეთ გადაცემა ჩანაწერი სახით უკვე ღამით 23 საათსა და 10 წუთზე ლალის ეთურიძე ეკატალახაძე უძღობოდით გადაცემას ბედნიერად.
ხაზის რადიო. საქართველოს საზოგადოებრივი რადიო 1 FM 102.4